იცით, მანდილის ჩუქება ჩვენთან საქართველოში. ვალიკო, გაიღვიდე. შეხედე. რაჭა! აბა ვინ ჩადის? ვაიმე. გაიღვიძე ჩქარა, რაჭაში ვარ, გაიღვიძე ჩქარა. ჩადიხარ თუ არა? ჩავდივარ. ადექი ბიჭო, ჩქარა, გამოადგი ფეხი. ჩქარა. ესე იგი რომ არ გამგვიძებოდა, მომატოვებდით ასე და წახვიდოდით. სხვათა შორის შემდეგი ავტობუსი დილამდე არ იქნება. სხვათა შორის არც მივაპირებ აქედან წასვლას. აი მე სულ არ მაინტერესებს თქვენ რას აპირებთ. გამიცნობთ და დაინტერესდებით. არა მგონია. ჯერ გამიცანით როგორი ბიჭი ვარ. მიმატოვებთ. კარგად იყავით. გინდათ გიმღერო. უკვე გვიანაა, ძილის დროა. ერთი წუთი. მე შენი ხილვა გამიხადა ძნელი ეშხი დამდაგე გამიხადილელი. მე თქვენ მიყვარხართ. სალოცავი ხარ სვეტი ცხოველი მე შენ სარკმელთან ლოცვა მოველი. მე თქვენ ძალიან მიყვარხართ. სალოცავი ხარ. გემუდარებით, ნუ მიმატოვებთ. მოცლილი ხართ. თქვენი სახელი მაინც მითხარით. დარინა. ეს მანდილი რატომ გამაჩუქეთ? დავიჭამსახჭებად გამოგადგებათ. უღრმესად გმადლობთ. დარინა. ეგან ჩემი ცოლია. ანუ ცოლად ვკვდები. ნამდვილად უცოლოდ მოგიწევს შენ სიკვდილი. თუ ძმა ხარ ფიზიკურ შეურაცხყოფას ნუ მომაყენებ. ბიჭო. სად მოგვიყვანე? თლად დარწმუნებული არ ვარ, მაგრამ მე მგონია რაჭაში. არ გაუშვან. მოდი აქ, გაჩერდით. სად მოგვიყვანე? სად და რაჭაში? რას ლაპარაკობ? მოდი აქ. თუ რაჭაში ვართ, დაუძახე მასპინძელს და მიგვიპატიჟოს. ვალიკო, შენ იმით ნუ სარგებლო, ბევრი ცხენის ძალები რომ გაქვს. დაუძახე. მასპინძელო! რაღაც არავინ არ იხედება. ერთი ტონით მაღლა. მასპინძელო! კიდევ მაღლა? მეტი აღარ შემიძლია. უი! დაუძახე. მასპინძელო! ვინ არის? რომელი ხარ? გზავრები ვართ. ხომ ვერ გეტყვით სადა ვართ? სადა ხართ? რაჭაში. რაჭაში? რაჭაში? გეტყობათ უცხოელები ხართ. სტუმარი ღვთისაა. მობძანეთ, მობძანეთ. დასგევნებოდი. სწორ მესხი. ლუდოვიტ ორლიკი, რაჭის კოოპერატივის თავმჯდომარე. მობრძანეთ. საოცარი დამტყევაა რა. რაჭველებმა რაჭაში ამოჰყავით თავი. ისე იცით ზაურის ბრალია. ამას გამოყვებით, უკან ცხრებივით. არაფერი დაუშავებია, რაჭველები რაჭაში მოგიყვანენ. ქართულ რაჭაში კი არა, სლოვაკურში. მეც მაგას ვეუბნებოდი. ესენი კიდე არ მიჯერებდნენ. ჩვენი რაჭა მხოლოდ ერთი სოფელია. თქვენი რაჭა მთელი მხარეა. ბევრჯერა ვარ ნამყოფი იქ. მე კი არც ერთხელ ქმარს არ მოვყავდი ხოლმე. აი ამ კვირის ბოლოს ჩვენი სოფლის დელეგაცია მოდის თქვენს რაჭაში. იმედი მაქვს ამჯერად მაინც წამომიყვანე. ხო და ახლავე გპატიჟებთ ჩვენ სოფელში. ვნახოთ. ეს სასმისი მე საქართველოში მაჩუქეს და ამით ყოველთვის მეგობრობის სადღეგრძელო სავსვამ. ჩვენს მეგობრობას გაუმარჯოს რაჭველებო. დიდებულად უთქვამს თქვენს შოთა რუსთაველს. ვინც მოყვარეს არ ეძებს, იგი თავისა მტერიაო. ხომ ასეა? სწორედ ასეა. აკაურებს სულ ზეპირად შეასართული სუფრის წესები. დიდებული ღვინოა. ჩვენ საფერავს გავს. ეს აქაური ფრანკონკაა. ამ ჯიშის 300 ძირი ვაზი თქვენთან დავრგეთ რაჭაში. დიახ. თქვენებური ალექსანდრეული კი ჩვენთან დარგეს. წელს პირველად გავსინჯავთ სლოვაკურ ყვანჭკარას. ნახოთ რა ღვინო გამოვა. მადლობთ, აი. ინებე. მადლობთ. მადლობთ, მადლობთ. ნახე, ნახე. რას უყურებ ბიჭო ფანჯარას? ძალიან ლამაზია თქვენი სოფელი. რა დაინახა სიბნელეში ამ ჩერჩეტმა? მოიცა მოგეხმარება. ოჩახ ბიჭებო. სწორედ დროზე მოგვისწარით. მე როგორ მჭირდებოდა მუშა ხელი. ნამდვილად ანტონ ბიძია, ნამდვილად. ყველად კი არ ჩამორჩით. მოკიდე ხელი ვალიკო. არა უშავს ბიჭებო. საქართველოში რომ ჩამოვალ, იქ ჩვენ მოგეხმარებით. კარგია ქვეყნა დობლი რაჭა რომ არსებობს. თქვენ ვინ გამუშავეთ ბატონო? რატო ბიჭო, წელი მოწყდებათ თუ რა? ჩაყარე, ჩაყარე. არ აქვს ხვედიათ მასპინძლებო. რაც ჩადიხართ? სტუმრებს ამუშავებთ არავითარ შემთხვევაში. სადაური სტუმრები ჩვენ ვართ, ბიძია ლუდოვი. ჯერ ესეთი ჩვენ რაჭველები ვართ. მეორეც კიდევ შენ არ მუშაობ. სამაგიეროდ მღერის. კარგი სიმღერა კი როგორც მოგეხსენებათ, ერთიორად ზრდის შრომის ნაყოფიერებას. აფსუს ბიძია ლუდოვი, თქვენ რომ არ ხართ ჩვენი კოლმეურნეობის თავმჯდომარე. ყველა კოლმეურნეობის თავმჯდომარე კი არ ფიქრობს მასე. ხო მართლა. თქვენი ჯგუფი ამ დილას წასულა. მოიცათ, როგორ თუ წასულა მერე ჩვენ? გამოდის რომ ჩვენ ემიგრანტები ვართ? ემიგრანტები კი არა. სამ დღეში დაბრუნდებიან და ისევ შეუერთდებით თქვენს ჯგუფს. მანამდე კი თქვენ ჩემი სტუმრები იქნებით. თავს წაგვაცლის ბიჭო ვარლამი. დარინა! აა, ეს თქვენ ბრძანდებით, რას აკეთებთ აქ? სად ხარ აქამდე? რამდენი ხანია დაგეძებთ? რატომ დამეძებთ? პორტუგალურია, მარტო სათბურებში ხარობს. თქვენ გესმით რამე ამ საქმის? აბა რა? რაღაც არ მჯერა. აი ჩვენთან რომ ჩამოხვალ, ისეთ სანერგეს და სათბურებს გაჩვენებ. მე ხომ სათბურები მაბარია. თქვენ გაბარიათ? აჰა. ხომ ჩამოხვალ? შეიძლება. არ ვიცი. დარჩები კიდეც. და ჩემი ცოლიც გახდები. მე თქვენი ცოლი? ესე იგი მე აღარაფერს მეკითხებით. იქნებ არ მომწონხართ. შეუძლებელია. პიტომ რატომ? იმიტომ რომ მე ლამაზი, ჭკვიანი და კარგი ბიჭი ვარ. არ წვენია თავს რომ იქებთ. რა ვქნა, ვიღაცამ ხომ უნდა გითხრას ჩემ შესახებ სიმართლე. მე რა სიმართლეა? როგორ არ მეტყობა თუ? არა. იცით სახლში მე ერთი პატარა კატა მყავს, შავი კატა, რომ გიყურებთ, სულ იმას მაგულებთ მაგულვაშები. მართლა ასეთი სასაცილო ვარ გოგო? არა, არა, არა ხარ სასაცილო. უბრალოდ გეხუმრე. დარინა! დარინა, თუ გცალია, მოდი აქ ერთი წუთი, საქმე მაქვს შენთან. არაფერი გეწყინოს, ზაურ. ჰა, ჩა. რა ვიმუშავეთ დილიდან? ზაური! სად გამოგებარა რა თქვენ? აბა. დროზე უშველა ხო იცი თავს? რა შვები ბიჭო? რა ქენი, ულა შენ მოიბარს, ე? ნახე ბიჭო რა ქნა. ბაბუა შენმა შენი თავი მაგულაშებიანად ჩამაბარამე. მაგას ის გოგო ულაშებს კი არა, თავსაც დააგარგიებს. როგორია? გოგოს გულისთვის მოიპარსე ულაშები. შეიძლება საზღვარზე აღარ გადაუშვან უკან. მოვკრავ მაგ უბედურს მაგას. თავი შეიკავე, მოიცა, უცხო კაცია. მოიცა, რა იყო, რას ერჩით? აბა პასპორტში ულაშებით იყო. რა მოხდა მერე ახალი ულაშები დავაწებოთ? ხო. ნეტი რა გზაა? ვალიკო, თუ ძმა ხარ ამ საღამოს? თავი დავენებე. მეშინია შენთვის დაჭერა. შენც გეშინია? ბიჭო, როგორ გიხდებოდა ის ულაშები? ულაშები? კაც გავდი, კაც. მომეხმარები თუ არა? არა. მანო. ესე იგი არ გინდა ჩემი გაბედნიერება. შენი გაბედნიერება როგორ არ გვინდა? იმის გაუბედურება არ გვინდა. თქვენ სიტყვით რა ძმაკაცები ვართ. ზაური, მოიცა. მე მოგეხმარებ. შენ ჩემი საუკეთესო მეგობარი ხარ ორივე რაჭაში. აკაცი, წამოდი შენ ჩემთან. დავიდე. სიმღერა ხო არ დაგავიწყე? არა, რა დაგავიწყე. აბა ჩემო ორი ჯამები. ორი ჯამი ვალიკოს და ვანოცვი შეინახე. იმათ ხომ თქვენს რომ არ მოვალ? არ შეიძლება. უჩემოთ ვერ გაძლება. აა მოვიდე კიდე. ჩქარა. გიტარაც მოვიტანე. ჩქარა, ჩამოასხე, ჩამოასხე. რა უნდა დავლიოთ? უნდა ვიმღეროთ ბიჭო, კი არ უნდა დავლიოთ. შენ დაგეძებდი რა თუ ვინდია ავათავარ გულში ცოცხალი გონი ისეთ შეყორებულია ხო იცი? ნახე, ვარსკვლავებს უყურებს. ექიმობას თუ გავიწევ მადლია აილოცოს შენი სოფლის ნათლია ექიმობას თუ გავიწევ მადლია აილოცოს შენი სოფლის ნათლია. შენ სარკმელთან ვიყიდინო რა გიშევი ამასაც ხო შენს ნახვას რო დამიჩნი სილამაზეც ქერით როდი გაცადება გარდი ნუ გაცაუმი არა დამცდება სილამაზეც ქერით როდი გაცდება გარდი ნუ გაცაუმი არა დამცდება. რამაწუხებს უნდა მიხოდე თავად შენგან ამარაცემ ძიმეთ აბადა მიექიმე მოდი სანახავად ავანტყოფი ვერ მორჩება სეზონში დგანია ემალია დაილოცოს შენი სოფლის ნათლია. შენ დაგეძებდილა თუ ბინდია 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 ბინდია. ბრავო! შესანიშნია. გეხვეტებით ერთხელ კიდევ იმღერეთ. თქვენ რა ამბავში ხართ მან? ე, ამ სიმღერაში სახლი არ დამიტო. მართლა ბებია, თქვენ ახართ? ამათ უმღეროდით? დეიდა მარია, დარინა სად არის? დარინა კინოში გახლავთ. ასე რომ ყმაწვილებო ტყუილად გაისარჯეთ. დამეწვა. რა შვები, შევოხერო, რა არის ეს რა? რა ხდება აქ? დინა ღამის დარინა! დაიწვა. ბებია შენს ისეთი სერენა და უმღერეს რომ. ვინ დაიწვა? ხელი დაიწვა. მაჩვენე? ხედავ შენი სიყვარულით როგორ ვიცვიდა. დამანებებ თავს თუ არა? შენ რატო არ მანებებ თავს? დავდივარ შენზე ვფიქრობ, მძინავს და სულ შენ მესიზმრები. ჰე, ხედავ? საშინელი დამწვრობაა. ცოტა ხანში ჩემგან მარტო ფერფლი გადარჩება. მომაშები რა უყავ? გტკივა? უფ, საშინლად. ამას ექიმი ჭირდება. საავადმყოფოში წაიყვანეთ. შენთვის დაიწვა. ხო და შენ მოუარე. შენს გარდა მე ვერავინ ვერ მიშველის დარინა. მეც ვერ გიშველი. სად მიდიხარ ბიჭო? დაელოდეთ. Ne bola som vesela, od soboti večera. Ne bola som vesela, od soboti večera. Lepo mam, moja mać, pre frajera rešila. Lebo mam, moja mać, pre frajera rešila. Zestafono ჩორდები, შორს მივდივარ, მივალგე მშვიდობები. ვაიმე ჩემო ვენახო, 7 წელიწადს ვერ ვნახო. Ne bola som vesela, od soboti večera. Ne bola som vesela, od soboti večera. Lebo ma moja mać pre frajera rešila. Lebo ma moja mać pre frajera rešila. ქართველი რაჭველები ჩადიან, სლოვაკი რაჭველები კი რჩებიან. აბა წავედით. ზუსტად 3 საათზე აგვხვდებით ერთმანეთს. აბა იცოდეთ არ დაიგვიანოთ. ყველაფერი ოღონდ ბრატისლავის დროით, თქვენი დროით არ გადიმორთ, აბა. კარგად. არ დავიგაგოთ ბიჭო ამ ქალაქში. თქვენ უნდა გეშინიათ, მე წამოვყევით. ბიჭო, შეხედე, დარინა. დარინა! სეირნობთ ბიჭებო. გამარჯობა. გამარჯობა. ესენი ქართველები არიან ტურისტები. დამიტოვე. ხვალ დამირეკე. კარგად იყავი. ნახვამდის. ნახვამდის. ვინ არის ეს ბაბუა? მოგირჩა ხელი. ტკივა. ვინ არის ბაბუა მეთქი? ბაბუა კი არა ძალიან სიმპათიური ყმაწვილია, თანაც მომავალი მხატვარი. სიმპათიური. თანაც მომავალი. დაიმასურე, შენი მომავალი მე ვარ. კი, მაგრამ მე რომ არ მომწონ ხარ. დარინა, სულ დავიბენე. ჯერ იყო და ულაშევი გამოპარსია. ახლა გინდა რომ მე კიდევ წვერი მოუშვა? იცი, მე მგონი არც წვერი მოგიხდება. რა ბედნიერები არიან? მარტო მე ვარ უბედური. დარინა. ხანდახან გონია რომ მართლა არ გიყვარული. მხოლოდ ხანდახან? გინდა თავი მოიკლა შენი გულისთვის. რა მენაყლე? ისე სიყვარულის ცეცხლს, დუნაის ცივი წყალი შველის. შეგიძლია გაგრილდე. ნეტა შტრაუსიც თუ სილაძე წერდა ნოტებს ბიჭო, ა? აბა ვანოსავით კაი მუსიკა ხო არ გამოვიდოდა. ე ბიჭო გოგოები. აუ რა გოგოები არიან? მგონი აქ ჩერდებიან, ხო არ ჩავეცვათ ბიჭო? ვაიმე, აქიდანაც მორბიან გოგოები. რა? ე ბიჭო, ჩერე წყალში. კიდე კარგი მღრეია ბიჭო დუნაი. რა გაქმნდა საბოლოოდ ჩამოსვლა. თუ არ წავიდე დროზე ბიჭო, გავიყინებით აქ ჩვენ. გაზდა. ფილტვები სანდება თუ არა, გაცივება განაღდებული გვაქვს. შენ ბიჭო რატომ არ ბანაობ, ა? შევიტყვით გეშინია. მოდი წყალში. არ შემიძლია ბანაობა. მიდი მაგ ვირუსული გრიპია გოგოებო, თავი დამანებ. ხო, დაუჯერო, ჯანმრთელია. უცხოელი ვარ მე. აგმოვაგდე. გოგოებო, უკვე დროა, წავიდეთ. შიშველი უცხოელი ვარ. სად ახართ აქამდე? ბიჭებო, სად დაიკარგეთ? რომ იცოდეთ, რა სიურპრიზი გვაქვს თქვენთვის მომზადებული. ბიჭებო, გზა ხომ არ დაგებნათ? არა. რა სიურპრიზია კიდე? წამოდით მაგას იქ, რა ჩაგინახავთ? წამოდით. აპ! მოგეწონათ ქალაქი, ბიჭებო? ძალიან, ძალიან. ძალიან. ძალიან კარგი ქალაქი. აბა დავედი. დავედი. ჩამომბრძანდით, თავმჯდომარეც აქ არის. გამარჯობა. გამარჯობა. მადლობა. გამარჯობა. ო, თავმჯდომარეს ვარ. აა, გამარჯობა ძირფასო. გამარჯობა. გამარჯობა. ჩემო კარგო. თქვენი ბიჭები რომ არ ჩამორჩენილიყვნენ, ისე წახვიდოდით სლოვაკიიდან რომ არ ამოხვიდოდით, არა რაჭაში. კაცო, თქვენ უფრო გეყვითის საყვედური. აბა არა. სამჯერ იყავით რაჭაში და ერთხელ არ ამოდით კვალიეთში. კვალიეთი, ჩემო ძმაო, მთელი რაჭის თვალია რომ იცოდე. აუცილებლად ამოვალთ, აუცილებლად. იცით რას გეტყვით? ბატონო. შეიძლება ჩვენ ერთად გავფრინდეთ. შეიძლება კი არა კაცო. ნამდვილად ერთად გავ. კარგი იქნება შეგა. მაშინ მე გეტყვით სიმართლეს, კაცი უკვე გაგზავნილი მყავს ბილეთებისათვის. თუ ბილეთები იშოვა. შენ რა გაშენ რა ღმერთო. ასე არ ჯობია კაცო. აი ნახეთ თქვენი ხვანჭკარა. მაგათი იყო ახლა ჩვენიცა. აგა შენ აღმერთმა. შეხედე. ვა, შენი ჭირივი, ა? რა სავსე მტევანია, რა კარგად გაუხარია. ყოჩა, სლოვაკებო, ყოჩა. ეს ხომ ჩვენი სახელისა. მობრძანდეთ ვაჟბატონე. მოვიდნენ. აქ თქვენ გიტირებთ. აუ, პირდაპირ ლომის ხახაში ამოვყავით და. არ გიშველის არაფერი. სულ შენი ბრალი. შენ გაიყოლიებდი ამა. მე კიდე მთელს ევროპაში დაგეძე. რაღაც კარგად შენ. უსაქმური შენ ქვია. ქარაფშუტა. ქარი ხვეტია და ვინ იცის კიდევ რა. ხალხო. ვინ იცის ახლა ამის ნამდვილი სახელი? მაგის ნამდვილი სახელი ჩემო ვარლამ ჩვენ კი არა. თვითონაც არის. აი გამარჯობა, პატიმო ვარლა. რას გავხარ კაცო შენ? ოლიგია პოპოვიც რო ხარ გამოწყობილი. რა შუაშია ვალიკო? ვალიკოს არაფერი დაუშავებია. ვინ ვალიკო? პირიქით ასე ამბობდა. რა შუაშია ვალიკო? ხო, მეც მაგას არ ვამბობ. ვალიკო არაფერი შუაშია მეთქი. არა, ეს კაცი ლანძღვის ღირს. აღას კი არა. შენ გელაპარაკები მე? მე რას მელაპარაკებით ბიძია ვარლამ? ვინ არის შენი ბიძია? გაგითხები და მიპასუხე. რატომ მოწყდი მთავარ ჯგუფს? მე მოწყდი? თუ თქვენ მოწყდით ჩვენ ჯგუფს. დაგვტოვეთ სამი კაცი ასე უპატრონოდ და გაშპით სადღაც. დაგვტოვეთ. აბა მატარებელი თქვენ ხო არ მოგისდით და ჩაკაცო? თუ მატარებლის ბრალია თქვენ რაღა შუაში ხართ. მაგრამ ახლა ყვირილი კი არა, მიხმარება საჭირო. უხერხულია, ასე ხომ არ ვიდგებით? თავმჯდომარე! თავმჯდომარე! ბილეთები მოვიტანე. იმავე რეისია. მოგეცია. ერთად მივფრინავთ. ერთად. გაუმარჯოს რაჭველებს! გაუმარჯოს რაჭველებს! ერთად მივფრინავთ! პატივცემულო მგზავრებო, ახლა ჩვენი თვითმფრინავი მიფრინავს კავკასიონის თავზე. კავკასიონი. მარჯვნივ მუშანს მწვერვალი უშბა. ლეგენდა მოგვითხრობს, კავკასიონზე მიჯაჭვული იყო პრომეთეოსი. ჩვენ წინ გადაშლილია მუდამ მწვანე კოლხეთის დაბლობი. მარცხნივ კი თქვენ ხედავთ საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს კუთხეს რაჭას. რა დაგადო, რა დაგადო, რა. ჩვენი სახელი ვანა შენი კლუბის კებო ჩანს ბიჭო. რა გაგვიდებს კაცო? უკულტურობა ეკვიდილი. თავი არ მოგვჭა ევროპაში ამ კაცმა. ესე იგი ასე ბავშვებო, როგორც კი გადმოვლენ მანქანებიდან, მიირბენთ და სათითაოდ ყველა სტუმარს ყვავილებს მიართმევთ. გაიგეთ? მერე სიტყვით მიმართავს ვიღაცა. ოღონდ მოკლედ. ამას შენი ზამ, ბაბუა ჩემო. არა ბატონო, მე ქუჩის ბრადორი არ გახლავართ, ჩემს სათქმელს მე სუფრაზე ვიტყვი. გაშლის სუფრაზე ყველა ვაჟკაცია. რა ჩუნი ვიჯა შენ? მოდიან! აბა, მოემზადეთ, მოდია. აბა, აფრასიო, მოდია. იდეალური წესრიგია საჭირო იცოდე. იგი წესრიგია იცოდე საჭირო? იდეალური წესრიგი. მე გაგიმარჯვებთ ყველა. რატველებო, რატველები გესტუმრა? აბა ფერისი, ჰეი, რატველებო? რას უყურებ? კეთილი იყო ჩემო ბატონო თქვენი ფეხი რაჭაში. ამიერიდან ჩვენი სახლი და ფუძე თქვენი სახლი და ფუძეა. გამარჯობა. გამარჯობა. ჩვენი მოყვარე, თქვენი მოყვარეა. დიდი მადლობა. გამარჯობა. ჩვენი მტერი, ჩვენი მტერია. მადლობ, მადლობ. მობრძანდით ბატონო. ეს არის ჩემი სოფელი გენახთან, აბა. შესანიშნავია, შესანიშნავი. რას მეჯახები კაცო შენ? გამარჯობა. ჯერ ვაში შემიკალი ხელში კაცო. ვინ არის? რა? 20 აქ. ეს იქაური კოლმეურნეობის თავმჯდომარეა. ეს მამა ჩემია. ეს ბაბუა ჩემია. გამარჯობა. ეს კიდე პაპა ჩემი. აა გამარჯობა. უკაცრავად. ბოდის ვიხდი. რას უყურებ კაცო? რა ბავია კაცო? ზამიერ რა თვიდა კაცო ყველაფერი? ყველაფერი მობრძანდით ბატონო. ხელი შიჩა კაცო. რა არის საქმე? კარგი ხარ ბატონო. გაისა კაცი არის. რამდენი ხნის იქნები ახლა შენ? მე უკვე 70-ს მიუკაკუნე. ბავშვი ყოფილ ხარ სულ, ჩემი შვილიშვილის კბილა. შვილიშვილის? გაიხარე შვილო. თქვენ რამდენისა ბრძანდებით ბატონო? მადლობ შვილო. მე 100 წელი შევასრულე უკვე. მართალია, ჯანს არ უჩივი, მაგრამ ამ ბოლო ხანს ცოტა ის მაწუხებს. რა ქვია იმას? სკლეროზი. სკლეროზი. მაგრამ როგორც ჩანს, მარტო მე არ მაქვს ასეთი სკლეროზი. ჩემ სიკვდილსაც სკლეროზი ქონია. დაავიწყდა ბატონო ჩემი მოკითხვა. ნეტავ ჩემ სიკვდილსაც დაემართებოდეს ასეთი სკლეროზი. ეს ყვავილები შენია, დარინა. მადლობა. მადლობა. გაიცანით. ეს ჩემი ყველაზე კარგი მეგობარია. იოზეფი ქვია. ჩვენებურად სოსო. ძალიან სასიამოვნოა. გამარჯობა. გამარჯობა. სალამი ჩემო ბატონო. გაგიმარჯოთ. სოსო. ნამდვილი რაჭველია. ჩვენთან იცხოვრებს ბაბუ, ჩვენთან. კი, შვილო, კი. სად დაკარგა ულვაშები შენმა შვილიშვილმა კითხე ერთი. ჩემი შვილია და უთხარ. შეგარცხვინა ღმერთმა, ლაპარაკიც არ მინდა მაგასთან. რა იყო? პირველად ვარ საქართველოში და ძალიან მიხარია. ლამაზი ყოფილა თქვენი რაჭა. ბატონებო, მოусმინოთ ამას. ერთმა ბდენმა რა უთხრა თუ იცი ერთ რომაელს? რაიო და შენი მეგობარი მაჩვენე და გეტყვი ვინც ახარ შენეო. მერე რაო იმ რომაელმა? არ მყავს მეგობარიო. მაშინო უთხრა ბძენმა, შენ ჩემო ძმაო, კაცი არ ყოფილხარო. მართალი უთქვამს მე და ჩემ აღარ. სწორი უთქვამს, სწორი. კაც მართალია, მართალია. თუ შეიძლება კაცი უმეგობროს. უმეგობრო კაცი რას გავს თუ იცი? აგერ ღობის ძირას რომ აგური აგდია, ესა. მაგრამ თუ ერთ აგურს მეორე აგურს დაადებ, კედელი აღიმართება. რაშია კაცის სიმდიდრე? მეგობრობაში და მეგობრებში. დღეს ჩვენ კვალიეთელები უზომოდ მოხარული ვართ, რომ შორეული სლოვაკიიდან მეგობრები მივიღეთ. ამიტომ გაუმარჯოს იმ ძალას, რომელმაც ამდენი ხალხი შეგვაკავშირა და გაგვაერთიანა. მრავალ ჟამიერო, მრავალ ჟამიერ, მრავალ ჟამიერ, მრავალ ჟამიერ, მრავალ ჟამიერ. აი ასე დაგეცალოთ მტერ, აი ასე. თბილისის დროით დილის 6 საათია. ესე იგი ბრატისლავის დროით ღამის 3 საათი. ვისფასო კვალიეთელებო. მე ახლა ჭკუის დარიგებას არ დაგიწერთ. მაგრამ როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი სტუმრები ნამგზავრი არიან და ზიდავთ. ამიტომ მოიხმაურებ, მოგააგზეთ თქვენი ყაყანით. არ იყოს გადაძახილ გადმოძახილი. უხმაუროდ დაასუფთავეთ ეზოები და შუმად გარეკეთ საქონელი საძოვარზე. ახლა კი მოусმინეთ სლოვაკურ იავნაგას, რომელიც მე ჩამოვიტანე ბრატისლავიდან. რა შვებიძია ფრასიო? იგებ თუ აგებ? მე ყოველთვის მოგებული ვარ. რა მაგაგენა ბიჭო ამ დილაუთენია? მილიცია ხო, ცოტა ხმა დამელაპარაკო და საერთოდ წესრიგი დაიცვას. შენი ხმა რა არის მის, ასე რომ გაგკივიხარ. არა, შენი საქმე. გადაცემას რომ მორჩები სილიბის დროსთან ამოდი. გაიგე? ამ დილა ადრიან. ვალიგო. ვალიგო. ადექ შეძილის გუდა. გამოდი სერიოზული საქმე მაქვს. შენ და სერიოზული საქმე? არ გეხუმრები, საქმე მაქვს მეთქი. არც მე გეხუმრები. მეძინება. ვალიკო, ადექი თორე მერე გვიან იქნება. კიდე რაღაც ხლაბორჩი უნდა გამხვიო, ხო? ეგ არის ბიჭო, შენი ძმაკაცობა? რამდენჯერ უნდა მოგეხმარო? მოკლედ არ დგები. არა. კარგი. ოღონდ იცოდე მერე არ ინანო. მოიცადე, მოიცადე. კარგი, მოვდივარ. ამას ის გადავეყარე. რა დავაშე. ოპა, ოპა. აა? უკვე მუშაობ? დიახ. აა, ეხლა მე მოგეხმარები. ნუ წუხდებით. მე თვითონ. ოქროს ხელები მაქვს. ჰეი. ჰეი. ბიჭო! გასაკეთე მან? ისეც არაფერს. უბრალოდ მეზობელი მეზობელს ეხმარება. ადამიანი ხომ ადამიანის მეგობარია. თანაც ნათესავებია. შენ გენაცვალე, ბიჭო, შენ. მადლობელი ვარ, მაგრამ ეგ სილა რომ გველა ვარ, რა ვქნათ ახლა? არა უშავს. სილაც გვექნება და ყველაფერი. ე მოვიდანე. მოდი ზაურ, მოგვეხმარე. სილა მოვიტანეთ, ცილის უნახავს გაქნი. რატომ ვტუხდები, დია ფრანტიშეკ? ჩვენ თვით აბა? მანანა! მანანა! გამოდი, შვილო, გამოდი! ნახე რა ოქროს ბიჭები მუშაობენ. რა ხდება? დილა ადრიანის სალამი ჩვენი პლანეტის ულამაზეს მანდილოსნებს. რა მოგივიდა ბიჭო, მზის ამოსვლისთვის მაინც დაგეცადა. პირადად ჩემი მზე უკვე ამოსულია მანანა. როგორია? ამა მაქვს. კუბოს ფისამდე არ დაგივიწყებ. ხომ გაგინახე? ოქროს ხელი გაქვს. რა არის ბიჭო ეს? რა არის ეს? ვის უმეტა თქვენ მას ადაგდებათ ვის? რა ცებათი გამიფუჭეს კაცო? რა ცებათი მოკლო? მოდი სტუმარი ვარ, სტუმარი. მოდი გადადა ბაბადი. რა შებრალია? ცებათი ხო უხარისხო? რა უხარისხო? შემაქლა უხარისხო შე? ჰა? მოკლო! საცებათი. სათაყვო შემალატაო შე? ვის წინდა ბასლა ვის? ჰა არ გამიგვიდა კაცო? თავის სახლში არ ვერ მოგაცებია და მე გამიკეთებ რა ბა? არ დაგინახო ჩემზე შემოსული. უხარისხო ყველა რა პატიესა დაგაჩერებული. ვითომ არაფერი იცი. შენც მოსაკლავი ხარ. შენ ჩემაურე შენ. სწავლია პირდაპირ, ეს მიწა კი არა ოქროა. მერე და რამდენი ფართობია უქმად. ეს ისეთი მიწა, არც ერთი მტკაველი არ უნდა დარჩეს დაუმუშაველი. არა გახედეთ რამდენი ასეთი აბა. მეც ვიცი, ამ ფერდობზე კარგი ვენახი გაშენდება. მაგრამ იმ ბუჩქებს ვინ ამოძირკავს? ვინა და ჩვენ? აქ არა ვარ. რა გაცინებ შენ? ეს კაცი შენზე უმცროსია და ჭკუა შენზე მეტი აქვს. როგორ? შენ გაწმიდავ იმ ფერდობს თუ? რატომ ვერ გავწმენდავ? რა ხეიბარი მემნახე თვითონ? კარგი ეთი მამაჩემო, არ გინდა გამოდე რომ მოხუცდი არა? ვინ მოხუცდა? მე მოხუცდი? აშა სანამ არ დაანგრეს იმ სამზარეულოს ვერ მოისენებს. ღმერთო, გეშინიათ, ნუ გეშინიათ, აგეცნებს რო ყველაფერს არ. ღმერთო ჩემო. დაიყო ბაბუა. მე კი მეკონა მიწა იძრა მეთქი. როგორ შემეშინდა. შენ თუ ჩემზე ახალგაზრდა ხარ და ღონიერი, მიდი ბატონო და გამოიღე. მიდი. თუ არა და იარი ასე თავში შველმა და შეწყვენილმა. როგორც აი ისინი რომ არიან, რა ქვია იმას კაცო? ხიფი. რიფ დომ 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 რიფ დომ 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 დომ. რა იყო? რომელი ხარ? მე ვარ სოსო. რა გინდა? შენ გეძებდი, აქ ასაკეთებ. არაფერი, გზა ამებნა და. გზა კი არა, ჭკუა აგებ. კარგი რა. თუ ასე გიყვარს. ადექი და ჩვენებური წესით მაიკა დაუდგი. კი, მაგრამ მაიკას ხომ მაისში უდგამენ? თქვენს რა მნიშვნელობა აქვს? თუ გინდა წავიდეთ ტყეში. და ისეთი მაიკა მოჭრა, ტოტებით სასწვლებოდეს. კაცი ხარ კაცური? ხმად. მიდი. ამოყარე, წადი. მაინც ვერ გავიგე კაცო რას ნიშნავს ეს მაიკა. ხომ გითხარი ეს იმას ნიშნავს, რომ ვარს შეუყვარდა ქალი. ეს ჩვენი სლოვაკური წესია. მაიკა ამ ხეს იმიტომ ქვია, რომ მაისში დგამენ ხოლმე. შეხედავს ამას დილით დარინა და ყველაფერს მიხვდება. ოპა, ფრთხილად ასური კაცო. ნელა. ალიკო, ახლა მიაყარე. ასე. კარგია, კარგია. ახლა კი მივხვდი რას ნიშნავს ეს მაიკა, მაგრამ ბიჭო, სილიბის რო მიხვდება მერე ამას. სილიბის რო კი არა, დარინა უნდა მიხვდეს, დარინა. ჰა? როგორი? კარგია, ამას სიკვდილამდე არ დაგივიწყებთ. ეს გიშველიდეს ბიჭო და თუ გინდა მთელ დღეს მოგიზიდავ სილიბის დროს ეზოში. ბიჭო, გაიღვიძეს, გავიქცე. რომი. წამოდი ჩარა. დავიღუპეთ ბიჭო, გონია მედიცვლება. ქარი იცი ის აქ? ვაიმე. მე აღარ აქვს მნიშვნელობა. რა ამბავია აქ? გაიტით? ერთი წუთით, ერთი წუთით. მიშველე აფრასიონ. ესვებია გადაჭრილი. შემარჩხვილებს. ახლა გავარკვიოთ რისთვის? ავსტურებს რამე რომ მოსლოდა. აქა ვართ. როგორ გამომეყო თავი ევროპაში? მოვედით. ა? ერთი წუთით გადროვეთ. თქვენ რომ რამე მოსლოდა. თქვენ. ნუ გეშინიათ ყველაფერს, გავგავთ ყველაფერს. ფესვებია გადაჭრილი, ფესვები. აბა, რა უნდათ ამ ხეს აგას? კიდე კარგი რომ ვინმე არ დამასტათ არა, არ დაიღუპებოდი კაცი კაცო. ფრანტიშეკ! რა გაგირ? რა იყო შეკარა? დამშვიდი, დამშვიდი, ხომ არაფერი მიგადენია? ყველაფერს გაარკვევ. გამოვედი კარში. ვიფიქრე, მე კი დაეცა თქვა და ეს არ ყოფილა. როდის ამოვიდა ეს ხე აქ? არ მახსოვს? არც მე მახსოვს, მომგარი და ესა. ბიჭო, გემსხალი რომ იდგა კაცო მახსოვს. საიდან შენს ხომ გახსოვს? ა? რა ვარ მახსოვს? ეგრარ. აი ეს ბალი რომ იდგა კაცო ხომ გახსოვს თუ ღმერთი გზა? კი მახსოვს. ა? კი. აბა ეს ბია რომ იდგა ყველას ახსოვს შენს ხომ გახსოვს გაიხოს რა. ა? მითხარი ერთი გახსოვს ხო? მომკარი და ეს არ მახსოვს შეგას. ღმერთმა დასწავლოს ეს სკლეროზი. ვის აქვს სკლეროზი? ა? გამარჯობა ხალხო. აფრასიო. რაში არის საქმე? ბოროტმოქმედებას აქვს ადგილი ამ ხანოგო ბარლამ. ბოროტმოქმედებას. თუ ღმერთს რაც ფეხი არ დაგითვეს მაგ. რომელმა ჭკვიანმა მაქ ახლა მაგი? მართალია ბოროტმოქმედი ხელიდან გაგვისხლდა, მაგრამ შორს ვერ წაგვივა. კუდი ხელში მაქვს. მსხვერპლი არის? მე ვარ მსხვერპლი. რა მოხდა? სიყვარული მსხვერპლს მოითხოვს. ერთი შენი თავი დამაბეგვია და ნახევარ სიცოცხლეს მოგცემდი თუ გინდა. რა იყო ბიჭო, რა გეშინია? სამი ხარ ვალიკო. ეს მაიკა. მე გეტყვი. ეს ჩვენებული მაიკა, ნამდვილად იოზეფის ხელი. აგერ აქ ბაგაჟი. იოზეფ! იოზეფ! იოზეფ არ გეყურება? იოზეფ! იოზეფ! შენ რა, დაყრუდი? დამოდი. მიდი, მიდი. როგორ დარჩა იმ ფერანგი? ხეზე, ჰა? რა ვიცი მე. იოზეფ, ეს ვინ გააკეთა? ჰა? იოზეფ. ეს ჩვენებურ მაიკას გაზაუშენოთ არ გაკეთებოდა. უპასუხე, რას გაჩუნდა? მე რა შუაში ვარ? ამ სახლში ჩემი ქალიშვილი ცხოვრობს. მაინტერესებს ვიცოდე. სხვათა შორის ამ სახლში სხვა ქალიშვილიცაა. გამოწყდა, გამოწყდა. ქართველების სიძე გინდა? რაჭველებს გაუმარჯოს, რაჭველებს! თქვენ გენაცვალებთ მე. ოჩაღ ბიჭებო. აგერა ამ პატიოსანმა კაცმა წამოიტყო ეს? რა მადლობაც ამას უნდა უთხრა. მადლობა შენ გენაცვალე, დიდი მადლობა. რატო მუშაობთ მარტო კაცო? ხალხს დაგახმარებთ ხალხს? არა, არ გვინდა. ჩვენ წამოვიწყეთ ეს საქმე და ჩვენვე დავამთავრეთ. რა მაგეგადრება? ჩემო ვარლამ ხომ გაგიგონია შენ კაცო ბებერი ხარის არ ქანი ცხრნავენო. რა მაგეგადრება ბატონო სტუმრები არიან სტუმრები. არა ორი სტუმრები ჩვენა ვარ. ამ ფერდობს ჩვენ გავწმენ და ჩვენ დავამუშავებთ. შემდეგ ნერგებს ჩამოვიტან და ჩვენებური ყურძნის ვენახს გავაშენებთ. აბა? ვეღარ შევხვდეთ ერთმანეთს. ეგ არ მოხდება. რატო? იმიტომ რომ ბევრი რამ გვაქვს საერთო. საერთო? მაინც რა გვაქვს საერთო? როგორ თუ რა? შენც რაჭველი ხარ, მეც რაჭველი ვარ. შენც მე ვენახე ხარ და მეც მე ვენახეო. წავა აქედან კაცი, ჰა? მართლა მშვენიერი. ხო და დარჩია. ეს აქტურებია? კი. დაახლოებით. ეს არის შენი სათბური? ჩემი? აა, კი, სწორედ ისა მე რომ გეუბნებოდი. წავიდეთ წყაროზე. არ შეიძლება შევიდეთ. დათვალე რო გინდა? ძალიან. კი ბატონო. გთხოვთ ჩემს სამფლობელოში. მადლობთ. რა მშვენიერი ბაღია. რამდენი შრომა მაქვს აქ ჩაღრილი. აქ ჩვენ გამოგყავს ვაშლისა და მსხლის ექსპერიმენტული ჯიშები. ბალი, ესეც ექსპერიმენტულია? კი. სამურაბე ბალია. რომ იცოდეთ ცხონებული ბებია ჩემი, რა მურაბას ხარშავდა ამისგან? აქ კი. მოიცა? კაცო, ეხლა თოხნით მიწას ხეებს შორის? ასე გინდა თქვენ შეასრულოთ სახელმწიფო გეგმა, ან რა მოსავალი უნდა მიიღოთ? დაიკარგე აქედან. შენი უფროსობა გამაკლი ახლა. ისე ჩემი ბრალიც არის. თვეში ერთხელ თუ მხედავენ წარმოებაში, სულ საზღვარგარეთა ვარ. სტუმრის ფეხი კვალი ანგელოზისა. მობრძანდით. მადლობთ. შენ რაღაც დაყიელობ აქეთ-იქეთ. რამდენჯერ უნდა გითხრა, შრომამ შექმნა ადამიანი. არ იმუშავებ, დარჩები მაიმუნად. რაო? ვინაა მაიმუნი? მომისმინე. შენ არა მარტო ჩემი ხელქვეითი ხარ, არამედ მეგობარიც ახარ. ხომ ხედავ რა უხერხულ მდგომარეობაში მაყენებ, როცა არ მუშაობ. რატომ ჩხუბობ, ზაურ? არ გწვენიათ. რა გაჩხუბებთ? ყველაფერი ისე გავაკეთე, როგორც მიბრძანე. ორმოები ამოვიღე. ახლა სანერგედან შენ მიერ გამოყვანილი ახალი ჯიშების გადატანას ვაპირებ ღია ნიადაგში. როგორ ახალი ჯიშებიც გამოგყავს? ეს ჩვენი სახელგანთქმული სელექციონერია. კიდევ ხომ არაფერს მიბრძანებთ? გადმოიტანე ეს ნერგები, ოღონდ ცოტა ფრთხილად. წავედი. შესრულებული იქნება. ნახვამდის. ხო, ყველაფერს ისე გავაკეთებ, როგორც თქვენ მიბრძანეთ. კარგი მეგობრები გყავს. მეც კარგი ვარ იმათთვის. აი აქ ამ სათბურში ჩვენ სხვადასხვა სახის ნერგები გამოგვყავს. ამ ნერგებს მორწყვე ხომ არ აკლიათ? რა თქმა უნდა აკლიათ. მაგრამ ჩემს გარდა ვინმე გააკეთებს ამ საქმეს. წავიდეთ. რა არის? რა ხუმრობა ეს დარინა? რა გიგავს სათბურში? ვიდა გავალა წყალი მოუშვიო. დავალებით არავის დაუვალებია, მაგრამ შარა საქმე არა გაქვს. კიდევ რომ იცი. უდროო დროს რომ დაეხედები აქ. უყურე აბა შენ. გადავშიბორჩქინეს თუ მათთან. უდროო დროს ჩემო ბატონო, მე კი არა. თქვენ მოგიდომებიათ სათბურის დათვალიერება. ახლა მორწყვის დროა და მე რა ვიცოდი თქვენ თუ შიგნით იყავით. ძალიან გთხოვ ბაბუა ჩემო მეორედ არ მაკადრო ასეთი რამ. დიახ. ვალიკო. მოდი როგორმე დავეხმაროთ ზაურს. რანაირად უნდა დავეხმაროთ? ვალიკო. მე და დარინა ერთად წამოვალთ. შენ ხიძე შემოხვდები. გვერდით რომ გაგივლი, მე მხარს გაკრავ. შენ მითხარი, ვირო წესირეთ ვერ გავივლით ხო? არა. მე შენ დარინესთან მაგ სიტყვას ვერ დაგიძახებ ძმა. ვერ. რაც გინდა ის დამიძახე. ოღონდ მთავარია გაბრაზდე. ძალიან უნდა გაბრაზდე. მე კიდევ ხელს მომიქნევ. ჩემ ცხოვრებაში არავინ არ გამილახია და რაღა მაინც და მაინც შენ უნდა გაგლახო ბიჭო. ბიჭო, შენ კი არა, მე უნდა გაგლახო, მე. რატომ უნდა გავლახო? ორა გაუგებარია. მოიცა მოусმინე. მე ხელს ავიცდე და მე თვითონ მოგარტყა მერე გვერდში. გვერდში? არა, მაგრად კი არა, ნელა. მე შენ წაიქცევი, დამიწყებ ხვეწნას, ნუმცემ რა ზაურ, მაპატიე თქო. ნუ გეშინიე. მე და ვანო იქვე ვიქნებით და მაშინვე გაგაშველებთ. ჰა? ე ბიჭო, სხვანაირად არ შეიძლება. აუხსენი რა. აუცილებლად საჭიროა. დარინას კარგად ვიცნობ. რომ დაინახავს ზაური ამხელა მუტრუქს მოერიაო. მაპატიე, თუდად გამომივიდა. აუცილებლად შეიყვარებს. ვის შეიყვარებსო ბიჭო? მე შემიყვარებს, მე. კი, მაგრამ მე თუ არ გამლახე ისე არ შეგიყვარებს? ვალიკო, რა მოგივიდა? მეგობრისათვის ერთი მუშტის დარტყმას ვერ აიტან? არა, მეგობრის გულისთვის კეთილცემასაც გაუძლებს კაცი, მაგრამ მოტრუკი აღარ დამიძახოთ თუ არა? რაცა, რა ლურჯია. მოგწონს? შენი იყოს. მე ეს მთებიც მომწონს. ეს მთებიც მიჩუქნია. რა გულუხვი ბიჭი ხარ? ეს გულუხვი ბიჭიც შენი იყოს. ამდენი საჩუქარი რა ამბავია? დარინა, საჩუქარზე უარის თქმა როგორ შეიძლება? გაჩნია რა საჩუქარია. თუ კი არ მოგწონს. გამარჯობა ვალიკო. გამარჯობა. ნელა ვერ გაივლი? რა გაღიარებს რა? გაღიარებს მოგცემ თუ მოვედი მაგ. შენ რა ჯანი ხო არ გატყუებს? ვალიკო არ გწხვენია, მეგობრები ხარ და ჩხუბობთ. მეგობარი როა, იმიტომ უნდა დამეტაკოს? შენ ხომ კეთილი ბიჭი ხარ? არაფერიც, ბრაზიანი ვარ, ბრაზიანი. ბრაზიანი კი არა, გამოშტერებული ხარ. აღარ გახსოვს? რა? რა გითხარი შენ მუტრუკო? ეს მოვილაპარაკეთ ბიჭო? ადექი. მაჩვენე. არაფერია, გაგივლის. არ მინდოდა რა. ჩემი ბრალი არ არის. თავი ხომ უნდა გაგეწია და. მოდი თუ გინდა თავიდან დავიწყოთ და შენ გამარტყი ახლა. რა ქენი? რა, რა შვებით, რა მოხდა? მაჩვენე? დარინა. შენ ახარ დათვი, ნამდვილი დათვი, რაჭული დათვი. მოქალაქე ვალიკო მაისურაძე. არ შემცდარ ვარ. დაბადიმერებული ხარ ბოროტ მოქმედებისათვის. მომყევი. ახია ჩემზე. პატივცემულ აფრასიონ. ეს ჩვენი ვალიკო სიყვარულით იზრდება ხო და? სიყვარული არ გამოგიცდია. გვეთამაშები თუ არა? სიყვარული მე აპრასიონის მხარეზე ვიქნები. მეც. რომ არ მონებდეს სიყვარულს. რა ვქნათ? მოუსვით სახლებში. აპრასიონ ბიძია, სტუმრების ხათრი მაინც არა გაქვთ. სტუმრებს რო რამე მოსულათ, რას აბირებდით მაშინ? ამაზე მაინც ნუ გვეტყვით რა უარს, თუ შეიძლება გადაეცით. ვინ არ შეიძლება? რატომ არ შეიძლება? ვერ შაბო. გამამართი. ახალი სიმღერა დავწერე. რაზე? სიყვარულზე. დიდებული რამ არის სიყვარული? ნახეთ. სიმღერის ტექსტი ვისია? რა თქმა უნდა, ჩემი. გონი მართლა არა უშავს. სიარულმა დალია სიპიქვა წყალთა დენამა მე მომკლა ბოლო მოვიგო შენი თვალების სქერამა ვერ დაგიცავენ ყოველთვის შენი ლამაზი თვალები სახლს შემოგიმტრებ შემოვალ გიუნდება სრკილის კარები წერა დაიღო იძახდა წიავდიასა იმისი თეთრი ბუმბული ველად გαχქონა დანი ავსადა ნა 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 დავიწყოთ ამ ხადაგება. ალექსანდრე გამყრელიძე. ყურძნის უხვი მოსავლის მიღებისათვის დაჯილდოვდეს კედლის საათი. გუგულიანი საათი. გუგულივით ბიჭი ხარ და ღმერთმა მოგახმაროს. აბა შენიც ალექსანდრე. ნამდვილი ხანჯალია? აბა სათამაშოს ხომ არ დავიკიდებდი ამ ხელა კაცი. შეიძლება შევხედე. ბაშკაცი რომ ხანჯალს ამოიღებს, იქ სისხლიც უნდა დაიღოროს. აიხოს რომ ეს ჩვენი სახელოვანი ვეტერანი ამ ხანაგები. ჯილდოვდება ნაბდით. ხედავ, როგორი წინაპარი მყავს. შთამომავალიც რომ მას გავდეს, კარგი იქნებოდა. გილოცავთ კაიხოს რომ აბუა. მოდით ახლო. მადლობთ შენი ძირიმე, მაგრამ მე ჯილდოსთვის არ ვშრომ. რატომ და პაპა შენს ნაბადი? აი რომ მოგიტაცებ, შიგ გაგაფხვრ და წაგიყვან. მომიტაცებ? როგორ მომიტაცებ? აი წარმოიდგინე ძალიან ბნელი. ძალიან ბნელი ღამე. წარმოიდგინე? წარმოიდგინე. მე და ჩემი მეგობრები სილიბის დროს ეზოში ჩამოვიპარებით. მოტაცების დროს ქალმა რა უნდა ქნას? თუ თანახმა უნდა გაჩუნდეს. თუ წინააღმდეგია? მაშინ უნდა იკივლოს. მიშველე! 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 ბანო თვედიანი. სოფლის კულტურული ცხოვრების დარგში მიღწეული წარმატებებისათვის ჯილდოვდება. რითი ჯილდოვდება გოგო? სულ ეს არის რაცა. გადავიდე ვიღაცა. ა ჩემო საყვარელი. თუ ჭკვიანად იქნები გენაცვალე უფრო დიდ ჯოხს მოგცემთ მომავალში. თუ არ ვიკივლე მაშინ? რა? თუ არ ვიკივლე. მაშინ იქნება ქორწილი. ვისია, ვისია, ქალი ლამაზი, ჩვენია, ჩვენია, ქალი ლამაზი, რომელი კუთხისა ქალი ლამაზი, მოსტაცოდ, მოსტაცოდ, ქალი ლამაზი, ვისია, ვისია. ძვირფასო მეგობრებო, ათასობით კილომეტრი აშორებს ჩვენ სოფლებს ერთმანეთისაგან, მაგრამ განუყოფელია ჩვენი გულები. მეგობრობამ არ იცის. ხო და მე ბოდიშ მევიხმი. სოხუმამდე ვერ გაცილება და ბიჭები გაგაცილება. აი ნერგებზე კი როგორც შევთანხმდით, სასვლისთანავე გამოვაგზავნე. ხო, დამირეკე მაშინ რა თქვა და არაფერს გავაკეთე. უსაქმეოდ დავეკრე. მე მიდიან და მეკურება ამ ციფრებში მთელი ჩვენი სოფლის სურათია. დიდი მადლობა. ხო და თქვები დამშენებულებო. ჩქარა ჩამოდი, კაცო, ჩქარა კაცო, ჩქარა. უსათურო ჩამო. საყვარელი რაჭა. ჩვენი ძმობაც ხომ ლექსია. გული, ნოტი, მთების შუბლზე დაწერილი. ჩანაწერია. მეგობარო, მივჭით ეს კაცი ჩემ განსახერე. ჩვენი ტურთა საქართველო, ჩვენი იცოდეთ ამიერიდან ამ ყანწი დაილევა თქვენი სადღერძელო ჩემს ოჯახში. აი ასე. წარიელი მიაწოდე. წარიელი კი არა, ამ დილის სამი ყანწი გამოცალა. მე არ მგონი, ჩემს არა, არ დაუჯერო. მომღერია. ბახა, ბახა, მოიცა. იოზეფ, რა სიმღერა გარინა სად არის? არ ვიცი. რაჭა, რაჭა. ეს ჭაჭა. სხვა არავითარი წამალი არ გაიგაროთ. ჯირით უზბოზე ერთი ჭიქა ყოველგვარ ბაცილასაც პობს. ირევენ მაგას. აი ჩვენთან რომ ჩამობრძანდებით, ჩვენებურ არახს გაგასინჯებ სლივოვიცას. იცოდი ამას არ დავლებ, ვიდრე ერთად არ შევიკრიბებით. გეწვევით, გეწვევით. ნახვამდის ჩემო ბატონო. ნახვამდის ჩემო ანტონ, ნახვამდის, ოღონდ გახსოვდეს, იმ მაღლობის ჭაშნიკით ერთად უნდა გავსინჯოთ ჩვენ. ა? აბა კი ბატონო. კი რომ ჩახვალ დებეშის გამოგზანა არ დაგავიჭეთ. ველოდებ. ნახვამდის, ნახვამდის ბატონო. ნახვამდის. შენი ჭირი იოსებ უკვე მიდიხარ, ა? კარგად. ბედნიერად. ნახვამდის. კარგად იყარ, კარგად იყარ. სოსო არ დაგ. ამბავი აკა. კარგად იყარ. იცოდე კარგი. მიდიხარ არა დარინა? დარჩიო არავის უთხოვია. მე რომ გთხოვ? ძალიან რომ გთხოვ? ა? ძალიან? არ ვიცი. განა ასე ადვილია. რა ლამაზი ყვავილებია. დაშტერებულ ხარ, არ გესმის? რა უნდა იქ იმ შერეკილს? ყვავილებს კრებს ჩემთვის. აი, წამოდი. ღმერთო, წამოდი რა დროს ყვავილებია. ამდენს გეძებდი, გიჟიმი დავრბივარ. რა არ მიფიქრე? შენ კი თურმე აქ დასეირნი. ამდენი ხალხი გეძდება. ნახავდეს. ადი. მარია, არ მემშვიდობები? ეს მინდა და მე. მე კარგად. ნახვა, ადი. ვიტამინები. მოგვეში, ჩვენი საქმე. იოზეფ, ჩვენ მოგვეცი. აბა გააღეთ ბერი. კაპიტანო, გემი მზად არის გასასვლელად. აბა, ჩამოირიგეთ ფულები. მომეცი. მოდი, მე მომეცი, მე. დადექი. რათა კვლავ დავბრუნდეთ საქართველოში. აბა, 1 2 3. Zabadila tu vindia.